65 წელიერად საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის გამოთვლითი მათემატიკის ინსტიტუტი ცნობილი მათემატიკოსის, ფიზიკოსისა და ინჟინერის ნიკო მუსხელიშვილის სახელს ატარებს. მეცნიერის, რომელმაც დრეკადობის თეორიის საიდუმლო პირველმა ამოხსნა. ნიკო მუსხელიშვილი საერთაშორისო მასშტაბის გამოჩენილი ქართველი მეცნიერია, რომელსაც მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის მათემატიკის და მექანიკის არაერთი მიმართულების განვითარებაში. მუსხელიშვილის მიერ გამოყენებულმა ორიგინალურმა მეთოდმა ეფექტურად გადაჭრა მრავალი რთული გამოყენებითი ხასიათის ამოცანა. მათი პრაქტიკული მნიშვნელობის წარმოსადგენად საკმარისია ითქვას, რომ მის მიერ განვითარებულ დრეკადობის თეორიას, რომელიც მარტივად რომ ითქვას, შეისწავლის მყარი სხეულების დეფორმაციებს, გამოწვევ სხვა ფიზიკური გარე ძალების ზემოქმედებით, ძალიან ფართო გამოყენება გააჩნია, მაგალითად შენობის, ნაგებობების, ხიდების, გვირაბების, სატრანსპორტო და სამშენებლო მანქანების, გემების და ხომალდების აწყობაში, საფრენი აპარატების, თვითმფრინავების, კოსმოსური რაკეტების კონსტრუირებაში და ასე შემდეგ. გარდა ანალიზური გეომეტრიის და თეორიული მექანიკის სახელმძღვანელოებისა, ნიკო მუსხელიშვილმა შექმნა ორი ფუნდამენტური მონოგრაფია: დრეკადობის მათემატიკური თეორიის ზოგიერთი ძირითადი ამოცანა და სინგულარული ინტეგრალური განტოლებები, რომელთაც იშვიათი გამოხმაურება მოჰყვა მსოფლიოს მათემატიკოსთა და მექანიკოსთა ფართო წრეებში. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ არაერთი სახელგანთქმული უცხოელი მეცნიერი ნიკო მუსხელიშვილს თავის პედაგოგად მოიხსენიებდა. გამოთვლითი მათემატიკის ინსტიტუტის დირექტორმა პროფესორმა ვახტანგ კვარაცხელიამ საუბრისას გაიხსენა ისტორია, რომელიც დიდი ქართველი მეცნიერის საერთაშორისო აღიარებას მოწმობს. ჩვენს ინსტიტუტს ეწვია ცნობილი მათემატიკოსი, კანზასის ქალაქ უიჩიტოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ტომას დელილო. სამეცნიერო პროგრამასთან ერთად ბატონ ტომას დავათვალიერებინეთ ქალაქის ღირსშესანიშნაობები და ბოლოს მან საკმაოდ მორიდებით კითხვა მიგვეყვანა ის ბატონი ნიკოს საფლავთან. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს თხოვნა შეუცრულეთ და ბატონ ნიკოს საფლავთან მან წარმოთქვა ესეთი სიტყვები, ციტირებას ვახდენ: ეს ჩემი ოცნება იყო, რომ უშუალოდ მის განსასვენებელთან პატივი მიმეგო ამ ლეგენდარული მათემატიკოსის ხსოვნისათვის. მისი შესანიშნავი მონოგრაფიები სამაგიდო წიგნებია ჩემი და ჩემი ამერიკელი კოლეგებისთვის. ბედნიერი ვარ, რომ დღეს ვიმყოფები ნიკოლოზ მუსხელიშვილის სამშობლოში, საქართველოში. და ბოლოს მინდა გითხრათ, რომ მეც და ყველა ჩემი თანამშრომელი ძალიან ამაყად ვგრძნობთ თავს, რომ ჩვენი ინსტიტუტი, გამოთვლითი მათემატიკის ინსტიტუტი, ღირსეულად ატარებს ამ უდიდესი ქართველი მეცნიერის, აკადემიკოს ნიკო მუსხელიშვილის სახელს.